1 კილოგრამი რუსმანი, 2 ჩაქუჩი, 1 პატარა მეორე დიდი, თაბაშირის ფიცქის პატელიდან 4 ნაცრისფერი. შენ სახლთან ყველაზე ახლოს. ბაუმარკეტი. ჩვენთან ერთად რემონტი მარტივია. უნივერსალური სამედიცინო ცენტრი, იგივე ონკოლოგიური კლინიკა, ლისის ტბაზე გთავაზობთ 10%-იან ფასდაკლებას ექიმი სპეციალისტების კონსულტაციებზე, დიაგნოსტიკურ კვლევებსა და მანიპულაციებზე, კომპიუტერული ტომოგრაფია, რენტგენი, ექოსკოპია, ლაბორატორია, მორფოლოგიური კვლევა მინიმალურ დროში, სიმსივნური მარკერების განსაზღვრა სისხლში. მიმართვის ფორმის ასაღებად მიმართეს თქვენი მუნიციპალიტეტის ქალთა ოთახებს. კლინიკაში ასევე ფუნქციონირებს გადაუდებელი სამედიცინო დახმარების, ამბულატორიული, ქირურგიული, პალიატიური, სხიური და ქიმიოთერაპიის განყოფილებები. ჩვენ გამოვირჩევით პროფესიონალიზმით, მრავალწლიანი გამოცდილებით, ულტრათანამედროვე აპარატურით და ხელმისაწვდომი ფასებით. გვანდეთ თქვენი ჯანმრთელობა. დაგვიკავშირდით 0-32-214-44-44. გათბობა და ცხელი წყლის სისტემა ბოშისაგან. გარანტია 3 წელი. განვადება 0%. კომპანია ქებული კლიმატი. დაგვიკავშირდით 24-04-04. მხოლოდ ელიტ ელექტრონიკში საუკეთესო ფასები ბოშის ტექნიკაზე. შეიძინე ჩასაშენებელი კომპლექტი 8 სლარამდე ფასდაკლებით. ხოლო გასქური შეძენის შემთხვევაში აირჩიე საჩუქარი. ბოში შექმნილია ცხოვრებისთვის. ბოშის მაცივრების საუკეთესო არჩევანი ელიტ ელექტრონიკში. შეიძინეთ 12-თვიანი განვადებით თვეში 85 ლარიდან. ბოში შექმნილია ცხოვრებისთვის. საიმედო და უსაფრთხო გაზის გამათბობლები ელიტ ელექტრონიკში. შეიძინეთ 389 ლარიდან და ისარგებლეთ 12-თვიანი უპროცენტო განვადებით. შეიძინეთ Samsung-ის ტელევიზორები Elite Electronics-ში და მიიღეთ 500 ლარამდე სასაჩუქრე ვაუჩერი ან Samsung-ის მობილური საჩუქრად. გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ თელეთში საჭიდაო დარბაზი გაიხსნა. წითელი ლენტის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმა ტარიელ ხეჩიკაშვილმა დარბაზის დამფუძნებელ ბელდულ გავაშელიშვილთან ერთად გაჭრა. საჭიდაო დარბაზის გახსნასთან დაკავშირებით საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ დარბაზში მყოფი ბავშვები ფორმებით დაასაჩუქრა. სპორტული ინფრასტრუქტურის აღმშენებლობა გრძელდება. აგრეთვე ამის ძირითადი ინიციატორი იყო სახელმწიფო. მისასალმებელია რომ უკვე სახელმწიფო შემოერთდა კერძო სექტორი და მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს ვინც წვლილი მიუძღვის ამ ძალიან დიდ საჩუქარში რომელიც გაუკეთეს ჩვენს ახალგაზრდობის მომავალთაობას. მე დარწმუნებული ვარ რომ აი ესე დარბაზებში რომელსაც მთელი საქართველო მოიცავს ამ დარბაზებმა და სპორტული ინფრასტრუქტურამ არაერთი მსოფლიო და ევროპის ჩემპიონი გაიზრდება. ამ სოფელში და მიმდებარე სოფლებში არანაირი დარბაზი არ ყოფილა სპორტული. მე და ჩემი მეგობრის დახმარებით გავაკეთეთ ეს დარბაზი. ეს დარბაზი დაახლოებით 10 სოფლის ბავშვს გაზდის ჩემპიონებად. დარწმუნებული ვარ თამაში. Ну, ერთდროულად 100 ბავშვზე მეც დაიტევს, ავარჯიშებს. ნახოთ, განვითარდებით უფრო მეტად, რაღაც გეგმებიც გვაქვს და იმედია ბევრი ჩემპიონი გაიზრდება აქ და მიმდებარე სოფლებიდან. მე თელეთში ვცხოვრობ და მიყვარს ჭიდაობა. აქ არის აქამდე დარბაზი და როცა გაიხსნება ახლა ვივლი მე. ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი დარბაზების აშენება, იმიტომ რომ ძირითადად ბირთვი მაინც რეგიონებიდან მოდის ჩვენს სპორტის სახეობებში. რა თქმა უნდა, ეს პატარა ბავშვები ალბათ ხედავთ როგორ გაფარებულები ვარჯიშობენ, ბევრი ბავშვი მოწყვლება ქუჩას, ბევრი ბავშვი ჩაერთობა სპორტის სახეობაში, ბევრი ჩემპიონი ქვეყნდება საქართველოს. ამიერიდან ახალგაზრდებს შეეძლებათ ამ დარბაზში ძიუდოსა და თავისუფალი სტილით ჭიდაობას დაეუფლონ. ამაში მათ პროფესიონალი მწვრთნელები დაეხმარებიან.
დარბაზით სარგებლობა კი თელეთის გარდა კიდევ სხვა მუნიციპალიტეტის მოსახლეობასაც შეუძლია. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერს კიდევ ერთი თანაშემწე დაემატება. დღემდე მერს მხოლოდ ერთი თანაშემწე ჰყავდა. როგორც მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის ადმინისტრაციული სამსახურის უფროსმა ნინო დეკანოიძემ განაცხადა, ეს პოზიცია კონკურს დაექვემდებარება და იქნება შრომითი ხელშეკრულებით არსებული პოზიცია, რომელიც დაიდება HR გოუჯიზე და მოხდება კონკურსის გამოცხადება. ვაკანტურ პოზიციაზე შესაბამისი კანდიდატის აყვანა გასაუბრების ფორმით მოხდება. ცვლილება შევიდა მერის საშტატო ნუსხაში და დაემატა ერთი ერთეული შრომითი ხელშეკრულება თანაშემწის პოზიციის. მოგეხსენებათ, რომ თანაშემწე ერთი ყავდა, მერს ძალიან დიდია დოკუმენტ ბრუნა და კონტროლი თანაშემწეს ფაქტურად უჭერს ამ მიმართულებით, რადგან დატვირთვა ძალიან დიდია. მოგეხსენებათ, მერის ინტერესიდან გამომდინარე ბევრი იქნება გასვლითი შეხვედრები მოსახლეობასთან, ამიტომ ერთი თანაშემწე ფაქტიურად შეასრულებს გასვლის დროს კონტროლს იმ ყველა საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, რომელიც თანახლავს მის შეხვედრებს და ამ შემთხვევაში საჭიროება იხსნება ორი თანაშემწის შტატის არსებობის მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიაში. ეს პოზიციაც დაექვემდებარება კონკურს. ეს იქნება შრომითი ხელშეკრულებით არსებული პოზიცია, რომელიც დაიდება HR გოუჯიზე. უახლოეს დღეებში ფაქტიურად მოხდება კვლავ კონკურსის გამოცხადება, შეთანხმება უკვე მიღწეულია საჯარო სამსახურის ბიუროსთან. სხვა დანარჩენ პოზიციებთან ერთად გამოცხადება თანაშემწის პოზიციაზეც კონკურსი. ეს გახლავთ გამარტივებული წესით. ეს არის შრომითი ხელშეკრულებით თანაშემწის შერჩევა და გასაუბრებით ფორმით მოხდება ვაკანტურ პოზიციაზე შესაბამისი კანდიდატის აყვანა. ადამიანის უფლებების დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით მარნეულის საჯარო ბიბლიოთეკაში ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ თემაზე შეხვედრა ჩატარდა. შეხვედრას ესწრებოდნენ მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ამირან გიორგაძე, სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელი, იურისტები, ფსიქოლოგები და მარნეულელი მოქალაქეები. ღონისძიებაზე დისკუსია გაიმართა ისეთ თემებზე, როგორიცაა ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობა, ნაადრევი ქორწინება, ძალადობის პრევენცია და მსხვერპლთა დაცვა. ღონისძიების ინიციატორები არიან განჯის რეგიონალურ ქალთა და მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრები. ღონისძიების ფარგლებში გაიმართა ძალადობის გამომხატველი ინსტალაციები, ასევე სხვადასხვა სახის ნამუშევრების გამოფენა და საინფორმაციო ბროშურები. დიდი მადლობა მიდაუცხრა დღევანდელი დღის ორგანიზატორებს, დიდი მადლობა მიდაუცხრა ყველა მონაწილეს. თემა გახლდათ დღევანდელი შეხვედრის ოჯახური ძალადობა, ესევე ნაადრევი ქორწინება. ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში არის ჩვენ და სამწუხაროდ ესეთი ფაქტები და ზუსტად ესეთ შეხვედრებს, ესეთი ფორმატის შეხვედრებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რათა თითოეულ მოქალაქეს ჰქონდეს მეტი ინფორმაცია, რათა შემცირდეს ესეთი ოჯახური ძალადობები. როგორც იცით, 25 ნოემბრიდან 10 დეკემბრის ჩათვლით მსოფლიო ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ აქციას მართავს. დღეს საქართველოში, კერძოდ კი მარნეულში, თვითმართველობის წარმომადგენლებთან, ფსიქოლოგებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან და მარნეულის ტელევიზიასთან ერთად ამ საკითხებზე ვიმსჯელებთ. საქართველოში და აზერბაიჯანში ამ კუთხით ერთნაირი მდგომარეობა. ჩვენ გვაღელვებს განსაკუთრებით ნაადრევი ქორწინების თემა, რომელიც საქართველოში მცხოვრებ ეთნიკურად აზერბაიჯანელ ხალხში უფრო ხშირია. სტატისტიკურად საქართველო ნაადრევი ქორწინების კუთხით აღმოსავლეთ ევროპაში მეორე ადგილზეა. ჩვენ საქართველოს მხარესთან თანამშრომლობას მომავალშიც გავაგრძელებთ. როგორც მოგეხსენებათ, 10 დეკემბერი ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღეა. ამ დღესთან დაკავშირებით კულტურის ცენტრმა და გეგმა დისკუსიის ტიპის ღონისძიება. ჩვენთან სტუმრად არიან აზერბაიჯანელი მეგობრები, ქალბატონი მალეკა ალიზადეს ხელმძღვანელობით. ვფიქრობ, რომ მსგავსი ტიპის შეხვედრები ძალიან ჭირუა ამ ცნობიერების ამ კუთხით ამაღლებისთვის. საინტერესო დისკუსია გაიმართა, საუბარი იყო არა მხოლოდ ერთი კუთხით, არამედ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლების საკუთარი თვალით დანახულ პრობლემებზე ამახვილებდნენ ყურადღებას. ვფიქრობთ, რომ დღევანდელი შეხვედრა შედგა და ალბათ თავისი მცირედი წვლილი სასიკეთოდ განვითარებულ საქმეში. მადლობას უხდით ყველა პარტნიორ ორგანიზაციას, რომელმაც
დღესთანად გომა გამოგვიცხადა და მოვიდა ჩვენთან და ესწრო ჩვენს ღონისძიებას თუ ჩვენთან ერთად გაუწია ორგანიზება დღევანდელ დღეს. Სამედიცინო უფლებებისა და კიბოს პრევენციის საკითხებზე თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის რეგიონული ჯანდაცვის ცენტრში შეხვედრა გაიმართა, რომელსაც ეთნიკურად აზერბაიჯანელი მოსახლეობაც ესწრებოდა. ღონისძიება ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ფინანსური მხარდაჭერით, ონკოპრევენციის ცენტრის ორგანიზებით და თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის დახმარებით ჩატარდა. დღეს თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტი ტარდება საქონლის მქონე აქცია, აქციის ორგანიზატორია ონკოპრევენციის ცენტრი, ყავს მოწვეული სპეციალისტები. Урологи, кардиологи, мамологи, гинекологи, ზოგადად ქირურგი. Акციის ფარგლებში მოსახლეობა ჩაუტარდება და გაეწევათ უფასო სამეცნიერო კვლევები და კონსულტაციები. Рисо დიმადობას ხდები მოწვეულ სპეციალისტებს. მოსახლეობასთან შეხვედრის მიზანი საინფორმაციო ხასიათს ატარებდა. მოეწყო პრეზენტაცია ჯანდაცვის სფეროების ხელმისაწვდომობის უფლებებისა და ონკოლოგიური დაავადებების პრევენციის, ადრეული დიაგნოსტირებისა და დროული მკურნალობის მნიშვნელობის შესახებ. აღსანიშნავია ისიც, რომ პრეზენტაცია როგორც აზერბაიჯანულ, ისე ქართულ ენებზე ჩატარდა. Организация онкопревенции центрис და უნივერსალური სამედიცინო ცენტრის, იგივე ჩვენთვის ონკოლოგიის ეროვნული ცენტრის ერთობლივ ღონისძიებაზე, რომელიც დაფინანსებულია ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს და უნივერსალური სამედიცინო ცენტრის მიერ. ეს არის ჩემი აზრით ძალიან საჭირო ღონისძიება, რომელიც მოიცავს ორ ასპექტს. პირველი ასპექტი ეს არის საქართველოს რეგიონებში მოსახლეობისთვის სამედიცინო კუთხით მათი უფლებების გაცნობა. დაფინანსების წყაროების გაცნობა, რომ მოსახლეობას ჰქონდეს ზუსტი ინფორმაცია, რისი უფლება აქვს, მე გეტყვით, რომ მაგალითად აირჩიოს სამედიცინო დაწესებულება თუ სახელმწიფო როგორ ფარავს მათ ხარჯებს, რომ უმეტეს შემთხვევაში სახელმწიფო ამას აკეთებს, ხოლო მოსახლეობა მის არ იცის. აქციაში მონაწილეობა მიიღეს უნივერსალური სამედიცინო ცენტრის ექიმებმა, რომელთაც დამატებით უფასო სამედიცინო გასინჯვები ჩაატარეს. თეთრიწყაროს მოსახლეობას საშუალება ჰქონდა უსასყიდლოდ მიეღოთ მამოლოგის, გინეკოლოგის, პროქტოლოგის, ქირურგისა და ფსიქოლოგის კონსულტაციები. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, როგორც ფინანსური მხრიდან, ასევე დროის ფაქტორიც არის. რა თქმა უნდა, არის ფინანსური მხარე, იმიტომ რომ საშუალება უნდა ყველაფერს, ყველა ოჯახის შვილები ვართ, მით უმეტეს მე მრავალშვილიანი დედა ვარ და ამავდროულად დროის ფაქტორიც არის. დრო გვინდა სამსახურებიდან გამომდინარე, რომ ჩავიდეთ ქალაქში, გამოკვლევები ჩავიტაროთ და აქ როგორც კი გავიგე გუშინ, გამიხარდა ძალიან და ვეცადე რომ გამოვსულიყავი და გამომივიდა კიდევაც და რა ვიცი, მიხარია რომ ჩავიტარებ უფასო გამოკვლევებს. და პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა რაევოს, რომ ასეთი ხალხი შემოყავს ჩვენთან, ჩვენს გვეძახია მარშრუტკები, მოსვლია სოფელში მარშრუტკები დაჟე. უფასოდ მარშრუტკა მოგვიყვანოს, მოდით ჩამოგვიყვანოს აქა და წაგვიყვანოს სოფელში. ეს დიდ რამეს ნიშნავს. დიდი მადლობა. აქციის მიზანია საქართველოში ონკოლოგიის შესახებ საზოგადოებრივი ცნობიერების დონის ამაღლება, საერთაშორისო გამოცდილებისა და მოწინავე ტექნოლოგიების დანერგვა. უნივერსალური სამედიცინო ცენტრი, რომელიც მრავალპროფილიანი ონკოლოგიური კლინიკაა საქართველოში, 1967 წლიდან ფუნქციონირებს. 2013 წლიდან კი უნივერსალური სამედიცინო ცენტრი სახელწოდებით აგრძელებს პაციენტების მომსახურებას.